ძალიან დიდი აღთქმება არის საზოგადოებაში, მედიაში, გუშინდელი მოვლენების შემდგომ ნაციონალური მოძრაობა ორად გაიყო. მე ვერ გავიზიარებ აი ამ აღთქმებას, ვინაიდან მე მახსოვს ჯერ კიდევ 2012 წელს, როდესაც არჩევნები წააგო ნაციონალური მოძრაობამ, სააკაშვილის გუნდის ერთ-ერთმა ლიდერმა დავით საყვარელიძემ გააკეთა გაცხადება, რომ ჩვენ ეხლა კი არ უნდა დავიშალოთ, არამედ უნდა გავიშალოთ. და მართლაც 100% ახლა ყველაფერი, ნაციონალური მოძრაობა გაიშალა 4 ნაწილად, გირჩი, ვაშაძის პარტია, ეხლა უკვე ბოკერიას და სააკაშვილის გუნდი არის ჩამოყალიბებული და ადრე თუ ჩვენ მედია სივრცეში მხოლოდ აი ამ ნაციონალებს უყურებდით, ეხლა 4 ნაციონალურ მოძრაობას მოგვიწევს ყურება და ამასთან ერთად ამ 4-ივე ზლავრი ფინანსური რესურსი, მედია მხარდაჭერა და საერთაშორისო მხარდაჭერა ექნება და ეს ქვეყნისთვის მე მგონი დადებითი კი არა, უფრო უარყოფითი არის. ეს ხალხი ვინც ახლა აი ესე პარტიებს ქმნის, რეალურად მათ პასუხისგებლობა უნდა დაკისრებოდა იმ დანაშაულებებთან, იმიტომ რომ ახლა ეს ორი გაყოფა, რომელიც მოხდა ბოლოს, რატომღაც ისე ხდება წარმოჩენა მედიაში, რომ აი ეს მარგინალები, ახალაიები და მინაშვილები და ვიღაცეები არიან სისხლიანები და აქეთ არიან ისეთი ცოტა სუფთა ხალხი და ჩვენ გვავიწყდება, რომ ბოკერია იყოს სწორედ იმ იდეოლოგიის შემოქმედი, იმ ტერორის ფუძემდებელი და ვერავინ ვერ ჩამოირეცხავს იმ 9-წლიანი რეჟიმის აი ამ პრინციპებსა და მათ იდეებს, რომლებსაც ისინი ასაზდოებდნენ საზოგადოებას. აქედან გამომდინარე, ძალიან ნუ მივეცემით აი ამ ზოგიერთების გადმოგდებულ აი ამ საკენკს, რომ თითქოს ეხლა ჩვენ ვიღაცეები დავშალეთ. და ჯერ ერთიც კარგად ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა არ არის ქართული პროექტი, ეს არის დასავლეთის გარკვეული რეაქციული ძალების პროექტი და ეს ადამიანები ბოდიში და საპირფაროში არ გადიან, დასავლეთის გარკვეული ძალებს, მაკეინის და ჰილარი კლინტონის იმ ძალებს არ კითხონ, ამიტომ ესეც გარკვეულწილად იქ იყო შეთანხმებული და იქ იყო გადაწყვეტილი და ყველაფერი ეს უკავშირდება იმ მაკეინის ვიზიტსაც, ამიტომ ეს რა პროცესებით მიდის, ესეც გარკვეულწილად იქ შეთანხმებული არის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო მეტი პრობლემები გვექნება ქვეყანას, იმიტომ რომ საზოგადოების ახლა ფოკუსირება მოხდება ამ 4 ძალაზე და სამწუხარო ის არის, რომ ეროვნული და პატრიოტული ძალები საქართველოში ნელ-ნელა იხჩობა და იგუდება და ჩვენ მხოლოდ აი ამ ხალხის ცხერა გვიწევს საზოგადოებას არჩევნებზე თუ მედიაში. დღეს ამ